მოსწავლეთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის ინკლუზიური განათლების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში ვახორციელებთ. აღნიშნული ვებინარები ბუნებრივია, ხელმისაწვდომია როგორც მასწავლებლებისთვის, ასევე სპეციალური მასწავლებლებისთვის, ინკლუზიური განათლების მხარდამჭერი სპეციალისტებისთვის, მშობლებისთვის თუ სხვა ნებისმიერი დაინტერესებული პირებისთვის. თუმცა აღნიშნულ ვებინარებზე ძალიან დიდი აქტიურობაა. მართვაც იყო, რა თქმა უნდა, და მაქსიმალურად ვეცადეთ გაგვეთვალისწინებინა თქვენი საჭიროებები, მასწავლებლობის მსურველებს ვგულისხმობ ამ შემთხვევაში და დაანონსებული ციკლის რიგით მესამე ვებინარი, რომელიც მოიცავს სწავლების უნივერსალურ მიდგომებს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეთა ეფექტიანი ჩართულობის უზრუნველყოფისათვის, შეგვიძლია დავიწყოთ. დღევანდელ ვებინარს ფასილიტაციას გავუწევ მე, სოფო ცირგაია, წარმოგიდგენთ ჩემს თავსაც, გახლავართ ინკლუზიური განათლების სპეციალისტი და წარმოვადგენ ინკლუზიური განათლების ხელშეწყობის პროგრამას, ხოლო რაც შეეხება მომხსენებელს, აღნიშნული პროგრამის კონსულტანტი ნათია შერბაკოვა წარმოგვიდგენს თემას. ნათია, მოგესალმებით. მოგესალმებით, სოფო, მოხარული ვარ, რომ ამ თემით გიერთდებით. მეც ძალიან მაინტერესებს და მონაწილეებსაც მოდი ვუთხრათ აქვე, რომ ვებინარის ბოლოს მოვიტოვებთ დროს და გექნებათ კითხვების დასმის შესაძლებლობა. ჩვენ განვიხილავთ აი უნივერსალურ მიდგომებს, რაც პრეზენტაციის ნაწილშიც მოცემული იქნება, თუმცა თუ კი ვებინარის მსვლელობის დროს რაიმე შეკითხვა დაგებადებათ აღნიშნულ თემასთან მიმართებით, შეგიძლიათ მოინიშნოთ, ბოლოს უკვე ფუნქცია გააქტიურებული გექნება ყველას და მოგისმენთ ბუნებრივია რიგითობის მიხედვით. მადლობა ყურადღებისთვის, ახლა კი ნათია გთხოვთ წარმოგვიდგინოთ დღევანდელი თემა. მადლობა, სოფო. დღეს ვაგრძელებთ ვებინარების ციკლს თემით სწავლის უნივერსალური მიდგომების სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეთა ეფექტიანი ჩართულობის უზრუნველსაყოფად. დღევანდელ ვებინარზე ვისაუბრებთ იმ მიდგომებსა და სტრატეგიებზე, რომლებიც ხელს უწყობს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეთა არა მხოლოდ ფიზიკურ დასწრებას, არამედ რეალურ და აქტიურ ჩართულობას სასწავლო პროცესში. ხშირად, როდესაც ინკლუზიურ განათლებაზე ვსაუბრობთ, ყურადღება გადაგვაქვს კონკრეტულ დიაგნოზზე, ინდივიდუალურ საჭიროებაზე. თუმცა თანამედროვე განათლების მიდგომები სულ უფრო მეტად გვთავაზობს განსხვავებულ ხედვას. ყურადღება გადავიტანოთ არა მხოლოდ მოსწავლეზე, არამედ იმ გარემოზე, რომელსაც ჩვენ თავად, როგორც მასწავლებლები ვქმნით. დღეს განვიხილავთ უნივერსალური სწავლების დიზაინს, დიფერენცირებულ სწავლებას, მულტიმოდალურ მიდგომას და შესაბამისად შევეცდებით აღნიშნული სტრატეგიებით ყურადღება გავამახვილოთ ინკლუზიური განათლების მნიშვნელოვან ინსტრუმენტებსა და სტრატეგიებზე. სანამ უშუალოდ გადავალთ აღნიშნულ სტრატეგიებზე, მინდა განვიხილოთ ჩართულობა. და გავიაზროთ თუ რა არის ჩართულობის მნიშვნელობა. მოსწავლის წარმატება მხოლოდ ცოდნის მოცულობით არ განისაზღვრება, არანაკლებ მნიშვნელოვანია რამდენად ან როგორ გრძნობს ის თავს სასწავლო პროცესის ნაწილში. გრძნობს თუ არა სრულფასოვან წევრად თავს, ხომ? ჩართულობა მოიცავს რამდენიმე განზომილებას. პირველი არის ქცევითი ჩართულობა, მონაწილეობს თუ არა მოსწავლე აქტივობებში. მეორე არის კოგნიტური ჩართულობა, რამდენად ფიქრობს, რამდენად მსჯელობს, როგორ აანალიზებს ან ამუშავებს ინფორმაციას, რომელიც მის წინაშეა წარმოდგენილი. ხოლო მესამე გახლავთ უკვე ემოციური ჩართულობა, თუ როგორ გრძნობს თუ არა თავს იმ საზოგადოების წევრად, რომელ საზოგადოებაშიც კლასში იმყოფება, მიღებულია, თვლის რომ მნიშვნელოვანია ამ საზოგადოებისთვის თუ არა. სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების შემთხვევაში ეს საკითხი განსაკუთრებით აქტუალურია, შესაძლოა მოსწავლე კლასში იმყოფებოდეს, მაგრამ არ იყოს სასწავლო პროცესში ჩართული. შესაძლოა დავალებას ასრულებდეს, მაგრამ მას არ ჰქონდეს კუთვნილების განცდა, რომ ამ კლასის წევრია, ამ საზოგადოების ნაწილია. ამიტომ დღეს ინკლუზიური განათლების ერთ-ერთ მთავარ ამოცანად მიიჩნევა
ისეთი სასწავლო გარემოს შექმნა, სადაც თითოეულ მოსწავლეს ექნება შესაძლებლობა ჩაერთოს სასწავლო პროცესში, ასრულებდეს დავალებებს და შესაბამისად იყოს ამ კლასის განუყოფელი წევრი, შესაბამისად ჰქონდეს მას კუთვნილების განცდა. მომდევნო საკითხი, რასაც მინდა თქვენი ყურადღება შევაჩერო, ეს არის ის ბარიერები, რომელსაც სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები სწავლა-სწავლების პროცესში აწყდებიან. როდესაც მოსწავლის ჩართულობა დაბალია, ხშირად პირველ რიგში თავად მოსწავლისკენ გვაქვს ყურადღება გამოხმარებული, თუმცა თანამედროვე ინკლუზიური განათლება გვასწავლის, რომ საჭიროა ბარიერების ანალიზი შევძლოთ და მოვახდინოთ დაკვირვება გარემოზე, ხომ? ბარიერები შეიძლება იყოს სასწავლო. მაგალითად, შეიძლება იყოს რთული ინსტრუქცია მიწოდებული მოსწავლისათვის, რომელსაც ის ვერ იგებს. შეიძლება იყოს აბსტრაქტული ცნებები გამოყენებული, რომლის გაგებაც მოსწავლეს უჭირს. ან იყოს დიდი ზომის ტექსტი მოცემული, ან ერთფეროვანი აქტივობები იყოს სასწავლო პროცესზე გამოყენებული. ბარიერები შეიძლება იყოს მაგალითად სოციალური, ხომ? ზოგიერთ მოსწავლეს უჭირდეს თანატოლებთან თანამშრომლობა, საკუთარი აზრის გამოხატვა ან ჯგუფურ მუშაობებში ჩართვა. თუმცა ინდივიდუალურად დავალებას ასრულებდეს. არსებობს ასევე გარემოსთან დაკავშირებული ბარიერებიც, მაგალითად, როდესაც სწავლების მეთოდი ზედმეტად, ესე ვთქვათ, ხისტია და არ ითვალისწინებს მოსწავლეთა მრავალფეროვნებას, მოსწავლეთა შესაძლებლობებს თუ მოსწავლეთა საჭიროებებს. თუ ჩართულობას მხოლოდ მოსწავლის პრობლემად განვიხილავთ, გამოსავალიც ნახეთ შეზღუდული გვექნება. თუმცა თუ დავიწყებთ კვლევას, რა ბარიერები არსებობს გარემოში, უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ მათ შემცირებაზე და მოვძებნოთ გზები, თუ როგორ გადავჭრათ აღნიშნული პრობლემა. მნიშვნელოვანია გავიაზროთ და გვახსოვდეს, რომ შეხედულება ინკლუზიური განათლების მიმართულებით და საერთოდ სწავლა-სწავლების მიმართულებით პერიოდულად იცვლება, ხო? ადრე გავრცელებული იყო, ასე ვთქვათ, სამედიცინო მოდელი, რომლის მიხედვითაც ძირითადი პრობლემა თავად ადამიანში მოიაზრებოდა. თუმცა ინკლუზიური განათლება გვეუბნება, რომ ბარიერების შემცირება გვაძლევს მოსწავლეთა ჩართულობას სასწავლო პროცესში. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ყურადღება გავამახვილოთ გარემოზე, თავად მოსწავლის შესაძლებლობებზე, საჭიროებებზე და აქედან გამომდინარე უკვე დავგეგმოთ სასწავლო პროცესი, ისე რომ მოსწავლე აქტიურად გყავდეს ჩართული სასწავლო პროცესში. მოდით გადავიდეთ სწორედ უნივერსალურ სასწავლო დიზაინზე და განსაზღვროთ და ვთქვათ, თუ რა არის უნივერსალური დიზაინის მთავარი პრინციპი. უნივერსალური დიზაინის მთავარი პრინციპი სწორედ არის ის, რომ მრავალფეროვნება ეს არ არის გამონაკლისი, პირიქით ეს გახლავთ ნორმა. კლასში ყოველთვის იქნებიან განსხვავებული გამოცდილების, განსხვავებული ინტერესების, შესაძლებლობის და საჭიროების მქონე მოსწავლეები. ამიტომ, როდესაც საგაკვეთილო პროცესს გეგმავთ, უნდა ვივარაუდოთ ეს მრავალფეროვნება და თავიდანვე შევქმნათ შესაბამისად მოქნილი გარემო. ხშირად უნივერსალურ სასწავლო დიზაინს არქიტექტურასთანაც ავლებენ პარალელს. მაგალითად, როდესაც შენობის აშენება გსურს, პანდუს მოგვიანებით არ ვამატებთ შენობას, ხომ? არამედ თავიდანვე ვითვალისწინებთ, რომ მნიშვნელოვანია შენობას ჰქონდეს პანდუსი. სწორედ ასე არის საგაკვეთილო პროცესის დაგეგმა. ანუ ჩვენ თავიდანვე ვითვალისწინებთ, რომ საგაკვეთილო პროცესზე გვყავს განსხვავებული ინტერესების, შესაძლებლობების, საჭიროების მქონე მოსწავლეები და თავიდანვე სწორედ ასე იგეგმება საგაკვეთილო პროცესი. და ჩვენ არ ვცდილობთ, ესე ვთქვათ, დაგეგმილი პროცესის მერე გადარგებას სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლისთვის. აქედან გამომდინარე, უნივერსალური სასწავლო დიზაინის მიხედვით სასწავლო პროცესის დაგეგმა წინასწარ ორგანიზებული პროცესი გახლავთ, სადაც
ვითვალისწინებთ აბსოლუტურად თითოეული მოსწავლის მრავალფეროვნებას, რომელი მოსწავლეებიც ჩვენს საკლასო სივრცეში საგაკვეთილო პროცესზე გვესწრებიან და ჩვენთან ერთად არიან, ხო? უნივერსალურ სასწავლო დიზაინს აქვს სამი ძირითადი პრინციპი. პირველი პრინციპის მრავალფეროვანი გახლავთ ის, რომ როგორ წარმოვადგინოთ ინფორმაცია, ანუ ინფორმაციის წარდგენის მრავალფეროვანი გზა. ეს გულისხმობს ინფორმაციის მიწოდებას სხვადასხვა გზის გამოყენებით. მეორე პრინციპი გახლავთ მრავალფეროვანი გზებით ინფორმაციის გადმოცემა, ანუ მოსწავლე როგორ შეძლებს მიღებული ცოდნის მრავალფეროვანი გზით წარმოჩენას. აქ ყურადღება გამახვილებულია იმაზე, თუ როგორ აჩვენებენ მოსწავლეები საკუთარ ცოდნას და გამოცდილებას. ხოლო მესამე პრინციპი ეს გახლავთ უკვე როგორ აღვუმაღლოთ მოსწავლეებს мотивация, რომ ისინი სასწავლო პროცესში ჩაერთონ და აქტიურად იყვნენ ამ სასწავლო პროცესში ჩართულები. ეს უკვე ეხება мотивацიის ამაღლებას, ინტერესს და აქტიურ მონაწილეობას. იმისთვის რომ ეს სამი პრინციპი ერთმანეთთან მჭიდროდ იყოს დაკავშირებული, აუცილებელია მოქნილი სასწავლო პროცესი გქონდეს მასწავლებელს. რა გამოვიხენო იმისთვის, რომ ინფორმაცია მრავალფეროვნად მივაწოდო მოსწავლეებს. აქ შეიძლება ჩვენ გამოვიყენოთ აუდიო წიგნები, სხვადასხვა რესურსი, ვიდეო რგოლები, აუდიო რგოლები, ტაქტილური მასალა, კეთებით სწავლებით მიწოდებული მასალები და სხვა, ხომ? ანუ რაც შეიძლება მეტი მრავალფეროვანი რესურსი, რომელი რესურსებითაც მოსწავლეები უფრო მეტად შეძლებენ ინფორმაციის შესწავლას. რაც შეეხება სწორედ ინფორმაციის გადმოცემის მრავალფეროვან გზას მოსწავლის მხრიდან, მათაც სწორედ აი ესე უნდა შევუქმნათ გარემო, რომ მხოლოდ კი არ მომიყვეს, მხოლოდ კითხვებზე პასუხი კი არ გამცეს, მხოლოდ კი არ დაწეროს რაიმე საკუთარი მოსაზრება, არამედ თავადაც გქონდეს სხვადასხვა გზა და სხვადასხვა საშუალება იმისა, რომ საკუთარი მოსაზრება, საკუთარი ფიქრი, განცდა, ემოცია, ცოდნა წარმოაჩინოს. ეს შეიძლება პრეზენტაციის სახით წარმოაჩინოს, შეიძლება პოსტერის სახით წარმოაჩინოს, დიორამების შექმნან, დახატონ ნახატი, რაიმე მუსიკა შექმნან, ან ცეკვით გადმოცენ საკუთარი მოსაზრება ან სხვა, ხომ? სწორედ აი ამ მრავალფეროვნების საშუალებას უნდა ვაძლევდეთ საგაკვეთილო პროცესში თითოეულ მოსწავლეს, ხომ? ყველა მოსწავლე ინფორმაციას ერთნაირად არ აღიქვამს. ზოგისთვის ყველაზე ეფექტურია მაგალითად კითხვა, სხვებისთვის ვიზუალური მასალა, ზოგისთვის კი მოსმენა. ან პრაქტიკული დაკვირვების წარმოება. ამიტომ ეფექტიანი სწავლება არ ემყარება მხოლოდ ერთ ფორმას. მაგალითად, თუ ახალ თემას ვასწავლით, შესაძლებელია გამოვიყენოთ ტექსტი, სურათი, ვიდეო მასალა, გრაფიკული გამოსახულებები, სქემები, ან რეალური მაგალითებიც ჩვენი ცხოვრებიდან, ხო? რაც უფრო მრავალფეროვანია ინფორმაციის მიწოდება, მით უფრო იზრდება მისი ხელმისაწვდომობა მოსწავლეებისათვის. ტრადიციულად სკოლაში ცოდნის შეფასება ხშირად დაკავშირებულია მაგალითად წერით სამუშაოებთან და დამეთანხმებით ამაშიც, ხომ? თითქმის ყველა თავის შეჯამებას მოჰყვება ხოლმე წერითი სამუშაოები. თუმცა ცოდნის გამოხატვის უნარი და ცოდნა ყოველთვის ერთი და იგივე არ არის ყველა მოსწავლესთან. მოსწავლეს შეიძლება შესანიშნავად ესმოდეს კონკრეტული საკითხი, რომელიც მასწავლებელმა ახსნა, რომელზეც კლასმა იმსჯელა, თუმცა უჭირდეს მისი წერილობითი ფორმით გადმოცემა. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ზოგ შემთხვევაში მოსწავლეს მივცეთ არჩევანი. მაგალითად, მან შეიძლება ცოდნა წარმოადგინოს იგივე რაც აღნიშნეთ პრეზენტაციის სახით, პოსტერის სახით, ზეპირი გამოსვლის სახით და ან ვიდეო რგოლის ვიდეო მასალაც კი შეიძლება მოამზადოს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, ხო? ხელოვნური ინტელექტის გამოიყენოს აი ამ პროცესში. ასეთი მიდგომა
განსაკუთრებით მნიშვნელოვანი გახლავთ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების რეალური შესაძლებლობების რეალურად წარმოსაჩენად, ხო? და შესაბამისად ჩვენ აქედან გამომდინარე მოსწავლეს არ ვუწყუდავთ ინფორმაციის წარმოჩენის გზას, არამედ სპეციალურ საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეს ვიხმარებით მისი შესაძლებლობებიდან გამომდინარე მაქსიმალურად გადმოსცეს ის ცოდნა, რაც მან შეიძინა კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში, კონკრეტულ თემასთან თუ ცნებასთან მიმართებაში. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ უნივერსალური სასწავლო დიზაინის მესამე პრინციპი გახლავთ სწორედ ჩართულობის ხელშეწყობა, ხომ, ესე ვთქვათ. მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ მოსწავლეები განსხვავდებიან არა მხოლოდ შესაძლებლობებით ერთმანეთისგან, არამედ ინტერესებით, მოტივაციით და ემოციური ჩართულობის ხარისხით. სწორედ აქედან გამომდინარე, ის რაც ერთი მოსწავლისთვის საინტერესოა, მეორისთვის შეიძლება იყოს სრულიად უინტერესო. ამიტომ ეფექტიანი სწავლება გულისხმობს არჩევანის შესაძლებლობის შეთავაზებას, რეალურ ცხოვრებასთან კავშირის დამყარებას და ისეთი აქტივობების დაგეგმას, რომელიც მოსწავლეს წარმატების განცდას მისცემს. და თუ მოსწავლე წარმატებულად გრძნობს სასწავლო პროცესზე თავს, შესაბამისად გაიზრდება ინტერესი აღნიშნულ სასწავლო პროცესში მონაწილეობისა, რაც პირდაპირ გაზრდის, რა თქმა უნდა, მოსწავლის ჩართულობას. აღნიშნული საკითხი ასევე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლისთვის, რადგან ის არ იყოს მხოლოდ დავალების შემსრულებელი, არამედ იგრძნოს საკუთარი მნიშვნელოვნება სასწავლო პროცესში. როდესაც მოსწავლე ხედავს, რომ შეუძლია მიზნის მიღწევა, რა თქმა უნდა, იზრდება მისი თვითეფექტურობის განცდა, რაც შემდგომ ჩართულობას კიდევ უფრო მეტად აძლიერებს სასწავლო პროცესში. მომდევნო თემა, რომელიც მინდა თქვენთან განვიხილო, ეს გახლავთ მულტიმოდალური სწავლება. მულტიმოდალური სწავლება ხშირად თანამედროვე განათლების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვან მიდგომად განიხილება. და სწორედ მისი არსი მდგომარეობს იმაში, რომ ინფორმაცია სხვადასხვა არხით მიეწოდოს მოსწავლეს. ტრადიციულად სწავლება ძირითადად ვერბალური კომუნიკაციას ეფუძნება, ხომ? მასწავლებელი ხსნიდა და მოსწავლე მას უსმენდა. თუმცა დღეს ვიცით, რომ სწავლა გაცილებით ეფექტურია იმ შემთხვევაში, როდესაც ერთდროულად ჩართულია რამდენიმე მოდალობა სასწავლო პროცესში. მაგალითად, სმენა, ხედველობა, კინესთეტიკური შეგრძნებები, მაგალითად, გემოც, ყნოსვაც და ასე შემდეგ, ხომ? ეს შეიძლება იყოს ვიზუალური, სმენითი, კინესთეტიკური და ციფრული საშუალებებითაც კი, რა თქმა უნდა, გამოყენებული სასწავლო პროცესზე. მაგალითად, ნახეთ, თუ მასწავლებელი განიხილავს და საუბრობს თემაზე ეკოსისტემა, მოსწავლემ შეიძლება ერთი წაიკითხოს ტექსტი, მეორე უყუროს ვიდეოს, მესამე დააკვირდეს სურათებს, ილუსტრაციებს, მეოთხე შექმნას სქემა, მეხუთე თავად წარადგინოს ნამუშევარი. ნახეთ, ერთ კონკრეტულ თემაზე ჩვენ შეგვიძლია სხვადასხვა სენსორული არხი ჩავრთოთ და გამოვიყენოთ სასწავლო პროცესში, იმისათვის, რომ სწავლება უფრო მეტად მრავალფეროვანი იყოს და მოსწავლეებს ჰქონდეთ შესაძლებლობა ის არხი, რომელიც მისთვის უფრო მეტად კომფორტულია ინფორმაციის შესასწავლად, მას დაეყრდნოს და მასზე დაყრდნობით სწორედ ახალი ინფორმაცია შეიძინოს. ამ შემთხვევაში ინფორმაცია სხვადასხვა გზით მუშავდება, რაც ზრდის სწორედ გაგების შესაძლებლობას და თავისთავად დამახსოვრებას უწყობს ხელს. მულტიმოდალურ მიდგომაში, ასევე, როდესაც ვსაუბრობთ მულტიმოდალურ მიდგომაზე, ჩვენ განსაკუთრებით გვეხმარება აღნიშნული სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მოსწავლეების სწავლების პროცესში, რადგან დაინტერესება ამ შემთხვევაში მოსწავლეების მხრიდან უფრო მეტი მოდის, რადგან ისინი
ერთ კონკრეტულ საკითხს სხვადასხვა კუთხით ხედავენ და სხვადასხვა კუთხიდან აფასებენ. აქედან გამომდინარე, მათ უფრო მეტი შესაძლებლობა აქვთ გაიგონ, შეიმეცნონ და შესაბამისად დაიმახსოვრონ კონკრეტული საკითხი, რომელზეც მასწავლებელი საუბრობს და მასწავლებელს სურს გადასცეს კონკრეტულ თემაზე მოსწავლეს ინფორმაცია. მომდევნო საკითხი გახლავთ დიფერენცირებული სწავლება და დიფერენცირებული სწავლების კონცეფცია ძირითადად უკავშირდება ტომილსონის ნაშრომებს. მისი მთავარი იდეაა, რომ მოსწავლეები განსხვავდებიან მზაობის დონით, განსხვავდებიან ერთმანეთისგან ინტერესებით და სწავლების სტილით და პროფილით. ამიტომ ერთნაირი სწავლება ყოველთვის ვერ უზრუნველყოფს თანაბარ შესაძლებლობებს. დიფერენცირებული სწავლება არ ნიშნავს თითოეული მოსწავლისთვის სრულიად განსხვავებული გაკვეთილის შექმნას. ეს ნიშნავს სწორედ მოქნილ მიდგომას, რომელიც ითვალისწინებს მოსწავლეთა განსხვავებულ საჭიროებებს. მოდით შევადაროთ ერთმანეთს უნივერსალური სასწავლო დიზაინი და დიფერენცირებული სწავლება, ხო? ხშირად აი ასეთ სიტუაციებში მასწავლებლები სხვავენ შეკითხვას. თუ უნივერსალურ სასწავლო დიზაინს ვიყენებთ, საჭიროა თუ არა დიფერენცირებული სწავლების გამოყენება. ანუ საჭიროა თუ არა აი ამ დროს დიფერენცირება. პასუხი გახლავთ დიახ, რადგან უნივერსალური სასწავლო დიზაინი ქმნის საფუძველს და იგი თავიდანვე ამცირებს ბარიერებს და ქმნის სწორედ მოქნილ გარემოს სასწავლო სივრცეში. თუმცა თუ კლასში ყოველთვის იარსებებს ინდივიდუალური საჭიროებები, რომელიც დამატებით ხარდაჭერას მოითხოვს, ეს თავისთავად უკვე პასუხსცემს კითხვაზე, რომ დიახ, დიფერენცირებული სწავლებაც ამ ნაწილში უნდა ჩავთოთ და გვჭირდება, ხო? შეგიძლია ძალიან მარტივად შევაფასოთ და ვთქვათ, რომ უნივერსალური სასწავლო დიზაინი ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული უნივერსალური ხელმისაწვდომობა, ხოლო დიფერენცირება გახლავთ უკვე ინდივიდუალური რეაგირება, რომელიც კონკრეტულ სიტუაციაში, კონკრეტულ საკითხთან, კონკრეტულ მოსწავლესთან მიმართებაში გვჭირდება. და ეს ორი მიდგომა ერთმანეთს ავსებს და რა თქმა უნდა, ერთმანეთს ვერ ჩაანაცვლებს, ანუ ისინი ერთმანეთს არ ცვლის. დიფერენცირებულ მიდგომას აქვს თავისი მიმართულებები. და როგორც აღვნიშნეთ, რომ ტომილსონი გამოყოფს 4 ძირითად მიმართულებას. პირველი გახლავთ შინაარსი. რას სწავლობს თავად მოსწავლე, მეორე არის პროცესი, თუ როგორ სწავლობს მოსწავლე, მესამეა პროდუქტი, როგორ აჩვენებს, ანუ წარმოაჩენს მოსწავლე ნასწავლ ინფორმაციას და მეოთხე გახლავთ უკვე სასწავლო გარემო, რა პირობებში მიმდინარეობს სწავლა-სწავლების პროცესი. მაგალითად, როდესაც ერთი მოსწავლე თემას ტექსტის მეშვეობით სწავლობს, მეორე მოსწავლე შესაძლოა აღნიშნულ თემას ვიდეოს საშუალებით სწავლობდეს. ერთმა შეიძლება ნასწავლი ინფორმაცია წერილობით წარმოადგინოს, მეორემ კი პრეზენტაციის სახით წარმოადგინოს მიღებული ცოდნა და გამოცდილება. მთავარია სასწავლო მიზანი იყოს საერთო, მაგრამ მიზნისკენ მიმავალი გზები იყოს მოქნილი თითოეული მოსწავლისათვის. და ნახეთ, ზოგადად უნივერსალური სასწავლო დიზაინიც და მოდიფიცირება სწორედ იმას გვეუბნება, რომ ჩვენ კლასში უნდა აღმოვაჩინოთ თითოეული მოსწავლე, რომელიც სასწავლო პროცესში მონაწილეობს და თითოეულ მათგანს უნდა მივცე შესაძლებლობა, რომ საკუთარი ძლიერი მხარეების გათვალისწინებით წარმოაჩინოს ის ცოდნა და უნარი, რაც მან შეიძინა აღნიშნულ სასწავლო სივრცეში და გარემოში, ხო? როდესაც ამ მიმართულებით ვფიქრობთ და ვგეგმავთ სასწავლო პროცესს, უკვე თავისთავად ეს გულისხმობს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლის გათვალისწინებას, რა თქმა უნდა, სასწავლო პროცესშიც. აი, ნახეთ, ძალიან მარტივი მაგალითი, რომ მოვიყვანოთ და გავიხსენოთ ისევ. მე თუ ვარ საგნის მასწავლებელი და კლასში შესვლის დროს ვფიქრობ, რა აქტივობა შეიძლება განვახორციელო, აღნიშნული გაკვეთილი დამეთანხმებით არასდროს იქნება დაგეგმილი და ნამდვილად ვერ გავითვალისწინებ ასეთ მცირე დროში თითოეულ მოსწავლეს, რომელიც მე სასწავლო პროცესში უნდა ჩავთო და ეს როგორც ჩემი მასწავლებლის პირდაპირ ვალდებულებაა, ხო? მაგრამ მე თუ წინასწარ ვიფიქრებ იმ კლასზე,
რომ კლასშიც გაკვეთილს ვატარებ. გავითვალისწინებ აბსოლუტურად თითოეულ მოსწავლეს, რომელიც მე კლასში მყავს, ვითვალისწინებ მათ ინტერესებს, მათ სურვილებს და ინტერესებში და სურვილებში ამ შემთხვევაში ჩვენ ძირითადად გულისხმობთ იმ აქტივობებში მონაწილეობას, რომელი აქტივობებიც მათ ძალიან მოსწონთ, ხო? რომელი აქტივობებითაც ისინი მუდმივად ბედნიერები არიან და ხალისიანად ერთვებიან სასწავლო პროცესში. თუ მე ამაზე წინასწარ ვფიქრობ, წინასწარ ვგეგმავ კონკრეტულ აქტივობებს, ვამზადებ შესაბამის რესურსებს თითოეული აქტივობისთვის, მაშინ ჩემი სასწავლო პროცესი იქნება წინასწარ დაგეგმილი და იდეა, რომ მინდა ყველა ბავშვი ჩავთო სასწავლო პროცესში, რა თქმა უნდა, იქნება მიღწეული. შესაბამისად, ჩემი მასწავლებლის მხრიდან დასახული მიზნები უფრო მარტივად და მცირე დროში მიღწეული იქნება და შემიძლია უფრო მეტ და ბევრ მიზანზე ვიმუშაო მცირე დროში, ხომ? რადგან ამ შემთხვევაში მასწავლებელს აქვს სტრუქტურირებული გარემო შექმნილი და იცის, როგორ უნდა მიუდგეს თითოეულ მოსწავლეს, რომელთანაც მუშაობს. ეთებით სწავლებაც უმნიშვნელოვანესი სტრატეგია გახლავთ, რომელიც ჩვენ შეგვიძლია სწავლა-სწავლებლის პროცესში გამოვიყენოთ და ამ მიდგომის ფუძემდებლად შეიძლება რომ ჯონ დიუი მივიჩნიოთ, ხო? მისი აზრით, ცოდნა არ არის მხოლოდ ინფორმაციის მიღება, ცოდნა ყალიბდება სწორედ გამოცდილების პროცესში, როდესაც მოსწავლე თავად იკვლევს, თავად ქმნის, თავად ატარებს ექსპერიმენტს, გადაჭრის პრობლემას, სწავლა უფრო ღრმა და მდგრადი ხდება თითოეული მოსწავლისათვის, ხო? კეთებით სწავლება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ მოსწავლეებისთვის, რომლებსაც უჭირთ აბსტრაქტული ცნებების გაგება, ხო? მაგალითად, აბსტრაქტული ახსნების გაგება, როდესაც უჭირთ მოსწავლეებს, მათთვის მნიშვნელოვანია თავად შექმნან, თავად იყვნენ პროცესის დამკვირვებლები, ჩაატარონ ექსპერიმენტები, თუნდაც დაუშვან აი ამ პროცესში შეცდომები, ისინი დაშვებულ შეცდომებზე ძალიან ბევრს სწავლობენ. რატომ მუშაობს აი ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, კეთებით სწავლება? იმიტომ რომ კეთებით სწავლების ეფექტურობა სწორედ იქ არის, რომ მოსწავლე ხდება აქტიური მონაწილე სასწავლო პროცესისა, ის აღარ არის მხოლოდ ინფორმაციის მიმღები, იგი მოქმედებს, ცდის, შეცდომებს უშვებს, ანალიზებს და ხელახლა ცდილობს რაღაც ახალი გააკეთოს. ამ პროცესში შესაბამისად ვითარდება კრიტიკული აზროვნება, პრობლემის გადაჭრის უნარი, თანამშრომლობითი უნარებით, სოციალური უნარებით და კრეატიული აზროვნებაც კი. აქედან გამომდინარე, კეთებით სწავლება ძალიან ბევრი უნარის განვითარებაში გვეხმარება, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანს აქ მაინც გამოვყოფდი, რომ მოსწავლეს თავად აქვს პრობლემასთან შეხების შესაძლებლობა და თავად ეძებს გზებს თუ როგორ შეიძლება გადაჭრას აღნიშნული პრობლემა, ხო? მან შეიძლება ერთხელ, ორჯერ შეცდომა დაუშვას, მაგრამ მასწავლებელი სწორედ ამ პროცესში არის არა მზა ინფორმაციის გადამცემი მოსწავლისათვის, არამედ გახლავთ მხარდამჭერი, ფასილიტატორი, რომელიც ეხმარება სწორი გზით ატაროს მოსწავლე იმისთვის, რომ თავად მივიდეს მოსწავლე პასუხამდე. ხომ? და აღნიშნული პასუხის ვთქვათ მზა ფორმით არ მივაწოდოთ და არ გადავცეთ მოსწავლეს. კეთებით სწავლება ასევე მოსწავლეებში ავითარებს დამოუკიდებლობის უნარს, რათა ისინი დროთა განმავლობაში სწავლობენ, როგორ გაუმკლავდნენ სირთულეებს დამოუკიდებლად, ხო? გარდა ამისა, ისინი აქტიურ გამოცდილებას იძენენ, რაც მნიშვნელოვნად ზრდის მოტივაციასა და რა თქმა უნდა, ჩართულობას სასწავლო პროცესში. რაც შეეხება მოსწავლეზე ორიენტირებულ სწავლებას, აი აქ მნიშვნელოვანია შემდეგი პრინციპების გათვალისწინება. ამ მიდგომაში ყურადღების ცენტრში აღარ არის, მაგალითად, შეკითხვა რა ვასწავლე. ამ ფრაზის ნაცვლად ჩნდება კითხვა რა ისწავლა მოსწავლემ. ანუ აქცენტი, რა თქმა უნდა, აქაც მოსწავლეზეა გადატანილი. მასწავლებლის როლი იცვლება და ის აღარ არის მხოლოდ ცოდნის გადამცემი, ის ხდება ფასილიტატორი, რომელიც სწავლას წარმართავს
ორგანიზებას უკეთებს პროცესს და მხარს უჭერს, რა თქმა უნდა, თავად მოსწავლეს სწავლა-სწავლების პროცესში. მნიშვნელოვანია სწავლა-სწავლების პროცესი ისე დაიგეგმოს, რომ ყურადღება მახვილდებოდეს ასევე თანამშრომლობით სწავლებაზე. ინკლუზიური განათლება მხოლოდ აკადემიურ მიღწევებს არ გულისხმობს და აქ მნიშვნელოვანია გვისმოდეს სოციალური ინკლუზიის როლიც და დანიშნულებაც, ხომ? თანამშრომლობითი სწავლება სწორედ ამ მიზანს ემსახურება, როდესაც მოსწავლეები ერთად მუშაობენ, ისინი სწავლობენ კომუნიკაციას, სწავლობენ პასუხისმგებლობას, ურთიერთპატივისცემას და განსხვავებული აზრის მიღებას. სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თანატოლებთან თანამშრომლობის შესაძლებლობა ჰქონდეთ. ძალიან ხშირად და ბევრჯერ სამწუხაროდ გვსმენია ფრაზები, რომ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები მხოლოდ სპეციალიზებულ სკოლებში უნდა სწავლობდნენ. თუმცა, ნახეთ, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები, როდესაც მათ თანატოლებთან ერთად იღებენ განათლებას საჯარო სკოლებში, ისინი მართთან ურთიერთობით ძალიან ბევრი უნარის გაძლიერებას ახდენენ საკუთარ თავში. ძალიან მარტივად კომუნიკაციური უნარები ძლიერდება მაშინ, როდესაც მას მის თანატოლებთან აქვს კომუნიკაცია და შესაძლებლობა. აი მაგალითად, დასვენებებზე, როდესაც ისინი ერთად თამაშობენ ან დარბიან. როდესაც მაგალითად სასწავლო პროცესში ჯგუფურ აქტივობებს ასრულებენ ან წყვილურ აქტივობებში იღებს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე მონაწილეობას და სხვა. ის ასევე სწავლობს პასუხისმგებლობასაც და სწავლობს, რომ პატივისცეს სხვის აზრს, პატივისცეს თანატოლს და მის მეგობარს, ხომ? აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი ხელს უწყობს განსხვავებულობის მიღებას, რაც თავისთავად ამცირებს სტიგმის არსებობას. და დამერწმუნებით და ძალიან ბევრი თქვენგანი დამეთანხმებით იმაშიც, რომ დღეს საჯარო სკოლებში მოსწავლეებს უფრო ნაკლები სტიგმა აქვთ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებთან მიმართებით, ვიდრე ბევრ ზრდასრულ ადამიანს სამწუხაროდ. და აღნიშნული სწორედ განაპირობა თანამშრომლობით სწავლებამ, როდესაც სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებს აქვთ შესაძლებლობა თანატოლების გვერდით ისწავლონ, ჩაერთონ სხვადასხვა აქტივობებში და სხვა. აქ როგორც საკლასო აქტივობებს აქვს დიდი მნიშვნელობა, ასევე ყურადღება გავამახვილოთ სკოლის აქტივობებზე და მხოლოდ კლასით არ შემოვიფარგლოთ, ხომ? მაგალითად, როდესაც სხვადასხვა ტიპის გამოფენებში იღებს მონაწილეობა სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეც, ხომ? მაგალითად, როდესაც ექსკურსიები სწორედ ისეა დაგეგმილი, რომ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეც არაფორმალურ გარემოში ურთიერთობს მის თანატოლებთან, კლასელებთან, მასწავლებლებთან ან სხვა. ეს, რა თქმა უნდა, მოსწავლეს ეხმარება სოციალური უნარების განვითარებაში, რაც თავისთავად დადებითად მოქმედებს სასკოლო გარემოზე და ჩვენ დასაწყისში ვახსენეთ ჩართულობა, ხო? როდესაც მოსწავლე თვლის, რომ ის ამ კლასის ამ საზოგადოების, ამ მოსწავლეების განუყოფელი ნაწილია, შესაბამისად უფრო მეტად აქტიური ხდება, უფრო მეტად ერთვება სასწავლო პროცესში, რაც ჩვენ, როგორც მასწავლებლებს, გვაძლევს იმის შესაძლებლობას და საშუალებას, რომ უფრო მეტად აქტიურად იყვნენ ისინი ჩართული საგაკვეთილო პროცესში და რაც შეიძლება მეტი ისწავლონ, მეტი გაიგონ და მეტი შეიმეცნონ. ასე რომ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებისთვის თანამშრომლობითი სწავლება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სტრატეგია გახლავთ, რაც მასწავლებლებს გვეხმარება ძალიან ბევრი მიზანი უფრო მარტივად დავძლიოთ და უფრო მარტივად გავიდეთ შედეგზე, ხო? აქედან გამომდინარე, მაშინ გვაქვს შემდეგი ტიპის სურათი, რომ ეს ჩვენ ხელს გვიწყობს როგორც აკადემიურ, ისე სოციალურ განვითარებაში. მომდევნო თემა, რომელსაც შევეხოთ, გახლავთ სწავლა როგორც სოციალური პროცესი, ხო? აღნიშნულ თემასთან მიმართებაში შეგვიძლია ჩვენ აღნიშნოთ, რომ როდესაც ინკლუზიურ განათლების მიხედვით ჩვენ გარემოზე ვსაუბრობთ, ხშირად მხოლოდ ფიზიკური ხელმისაწვდომობა არ იგულისხმება აი ამ ნაწილში, ხო? და ინკლუზიური განათლება ბევრად უფრო
გარემოს გააზრების ფართო ცნებას გვაძლევს. ის მოიცავს მაგალითად ფიზიკური გარემოს, სოციალურ გარემოს და პედაგოგიურ გარემოსაც კი. როდესაც მოსწავლე გრძნობს, რომ არის მიღებული, დაფასებული და მნიშვნელოვანი, სწორედ ეს ქმნის კუთვნილების განცდას, რომელიც ჩართულობის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ფაქტორია სასწავლო პროცესში. როგორც მივხვდეთ, რომ მოსწავლე ნამდვილად ჩართული არის სასწავლო პროცესში, ხო? ჩართულობა მხოლოდ ხელის აწევა არ არის სასწავლო პროცესში, ხო? მისი ნიშნებია მაგალითად თანამშრომლობა, ინიციატივის გამოჩენა, პრობლემების გადაჭრის მცდელობა და შესრულების და დავალების დასრულების სურვილი. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ არა მხოლოდ საბოლოო შედეგის, არამედ სასწავლო პროცესის დაკვირვება მოვახდინოთ ჩვენ, რათა აქედან გამომდინარე უკვე მერე პრაქტიკულად ჩავერთოთ აი ამ სასწავლო პროცესში. აი მაგალითად, ტრადიციულ გაკვეთილზე მასწავლებელი აცნობს მოსწავლეს ტექსტს. მოსწავლეები კითხულობენ და პასუხობენ კითხვებს. ინკლუზიური განათლების მიდგომის შემთხვევაში იგივე თემა შეიძლება დამუშავდეს ვიდეოს გამოყენებით, ვიზუალური მასალების გამოყენებით და ჯგუფური განხილვით, ან პოსტერის შექმნით, პრეზენტაციითაც კი, ხო? მიზანი რჩება იგივე, მაგრამ იზრდება ჩართულობა და წარმატების მიღწევის შესაძლებლობაც, ხო? და მე თუ მინდა რომ მოსწავლე აი ესე ჩართოს სასწავლო პროცესში, მაშინ როგორც მასწავლებელმა მრავალფეროვანი შესაძლებლობების გამოყენების საშუალება უნდა მივცე მოსწავლეს სასწავლო პროცესზე. აქედან გამომდინარე, აი ამ თემებიდან და საკითხებიდან გამომდინარე, მოდით განვსაზღვროთ აი თითქოს მასწავლებლის ახალი როლი სასწავლო პროცესში, ხო? მასწავლებლის როლი ამ შემთხვევაში მნიშვნელოვნად ფართოვდება სასწავლო პროცესში და რა თქმა უნდა თავად კლასში. ის აღარ არის მხოლოდ ინფორმაციის წყარო და ის არის სასწავლო გამოცდილების, ესე ვთქვათ, დიზაინერი, რომელმაც უნდა გადააწყოს სრულად სისტემა, იყოს მხარდამჭერიც, იყოს მოტივატორიც, იყოს რესურსების შემქმნელიც და ასევე იყოს ინკლუზიური განათლების მიხედვით სწორი კულტურის გამტარებელიც, ხო? სწორედ მასწავლებელი ქმნის იმ პირობებს, სადაც თითოეულ მოსწავლეს შეუძლია საკუთარი პოტენციალის მაქსიმალური რეალიზება. ძალიან მნიშვნელოვანია გავამახვილოთ ყურადღება შემდეგ საკითხზე, რომ ინკლუზიური განათლება არ იწყება ინდივიდუალური ადაპტაციებით. ის იწყება ისეთი სასწავლო გარემოს დაგეგმით, რომელიც თავიდანვე ითვალისწინებს მრავალფეროვნებას. უნივერსალური სწავლების დიზაინი, დიფერენცირებული სწავლება, მულტიმოდალური მიდგომა, ეთებით სწავლება ან თანამშრომლობითი სწავლება ერთი საერთო მიზნისკენ არის მიმართული ყველა მოსწავლისათვის რეალური მონაწილეობისა და წარმატების შესაძლებლობის შექმნისაკენ. როდესაც ვამცირებთ ბარიერებს და ვზრდით მონაწილეობის შესაძლებლობებს, ქმნით გარემოს, სადაც ინკლუზია მხოლოდ იდეა აღარ არის, არამედ ის არის ყოველდღიური პრაქტიკა, ხო, ასე ვთქვათ? კლასი არ არის ადგილი, სადაც ყველა ერთნაირად სწავლობს. ეს არის ადგილი, სადაც ყველა მოსწავლეს აქვს შესაძლებლობა ისწავლოს თავისი ძლიერი მხარეების, საჭიროებებისა და შესაძლებლობების გათვალისწინებით. შესაბამისად, ცოტა ხნის წინ აღნიშნეთ მასწავლებლის ახალი როლი და შესაბამისად მასწავლებლის ერთ-ერთი როლი გახლავთ ის, რომ ისე დაგეგმოს პროცესები კლასში, რომ თითოეული ბავშვი მაქსიმალურად აქტიური ყავდეს სასწავლო პროცესში და გაკვეთილი არ ტარდებოდეს რამდენიმე მოსწავლისათვის. ან არ ტარდებოდეს მხოლოდ იმისთვის, რომ დავალება შესრულდეს და მორჩა, ხო? თითოეული კლასში უნდა იყოს ისეთი კლიმატი, ასე ვთქვათ, შექმნილი და ისეთი გარემო შექმნილი, სადაც თითოეულ მოსწავლეს აქვს სურვილი უფრო მეტი გააკეთოს, უფრო მეტი შეისწავლოს და უფრო, ესე ვთქვათ, დახუნძლული და დატვირთული გავიდეს აი ამ საკლასო გარემოდან, ხო?
აქედან გამომდინარე, ინკლუზიური განათლება სწორედ იწყება მაშინ, როდესაც მრავალფეროვნებას პრობლემად კი არა, რესურსად აღვიქვამთ, ყველა მოსწავლეს არ ჭირდება ერთი და იგივე გზა იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწიოს, მაგრამ ყველა მოსწავლეს სჭირდება წარმატების შესაძლებლობა, რომ ის გახდეს, რა თქმა უნდა, წარმატებული და ასე ვთქვათ, აღიარებული. დღევანდელი ვებინარის დასრულებისას მინდა კიდევ ერთხელ დავუბრუნდეთ მთავარ იდეას. წლების განმავლობაში განათლებაში ხშირად ისმოდა კითხვა თუ რა არ შეუძლია მოსწავლეს, თუმცა ინკლუზიური განათლება კითხვას სხვაგვარად სვამს, რა ბარიერებია გარემოში, რომელიც მოსწავლეს სრულფასოვან მონაწილეობაში ხელს უშლის. ჩვენ ვისაუბრეთ უნივერსალურ სასწავლო დიზაინზე, დიფერენცირებულ სწავლებაზე, თანამშრომლობით სწავლებაზე და სხვა და სწორედ აღნიშნული სტრატეგიები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მაქსიმალურად მოვარგოთ სასწავლო პროცესი მოსწავლეს და მაქსიმალურად აქტიური გყავდეს სასწავლო პროცესში თავად ბავშვი. აქვე მინდა ერთი საკითხი დავამატო, რომელიც უკავშირს შეეხება, როგორც მოსწავლისათვის არის მნიშვნელოვანი უკავშირის მიწოდება მასწავლებლის მხრიდან და აღნიშნული უკავშირი უნდა იყოს, ასე ვთქვათ, მყისიერი, სწორედ ასევე მნიშვნელოვანია მოსწავლეების მხრიდან უკავშირის მოსმენა სასწავლო პროცესთან მიმართებაში, ხო? რომელი აქტივობები იყოს საინტერესო, რომელ აქტივობებში მონაწილეობა მოსწონთ ბავშვებს, რომელ აქტივობას უმკლავდება მარტივად მოსწავლე, რომელს შეცვლიდა ხომ არ აქვს ახალი იდეა მოსწავლეს იმისთვის, რომ კონკრეტული თემა სხვაგვარად ავხსნათ ან წარმოაჩინოს მასწავლებელმა სასწავლო პროცესზე. როდესაც მასწავლებელი მსგავსი ტიპის უკავშირს ყოველდღიურად ან კვირაში რამდენჯერმე მაინც ისმენს მოსწავლეებისგან და შემდეგ, რა თქმა უნდა, ითვალისწინებს და ესე გეგმავს მომდევნო სასწავლო პროცესს, აღნიშნული ნაწილი უფრო მეტად უღვივებს მოსწავლეებს სასწავლო პროცესში ჩართულობის ინტერესს და შესაბამისად უფრო მეტად აქტიური არიან ისინი სასწავლო პროცესზე, რათა ისინი თვლიან, რომ მათი აზრი, მათი შეხედულებები მნიშვნელოვანია, რომელსაც საგნის მასწავლებელიც კი ითვალისწინებს. მადლობა, გადავიდეთ, მე მგონი, უფრო მნიშვნელოვან ნაწილზე, რომელიც გახლავთ კითხვა-პასუხის რეჟიმი. ძალიან დიდი მადლობა, ნათია. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხებს შეეხე და ძალიან კარგი და თვალსაჩინო იყო ის განსხვავებებით და ასევე მნიშვნელოვანი სწავლების სტრატეგიები და მეთოდები, რაც გვიამბე, განსაკუთრებული ყურადღება შეიძლება გავამახვილოთ თუ რა განსხვავებაა უნივერსალურ სასწავლო დიზაინსა და დიფერენცირებულ მიდგომას შორის და რაც ყველაზე ნათლად გამოიკვეთა, ასევე ჩვენ არ ვთავაზობთ, ხო, ამ სწავლების მეთოდებს და სტრატეგიებს, როგორც გაიგივებული ზოგიერთი მასწავლებლის წარმოდგენაში თუნდაც რომ მხოლოდ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლისთვის უნდა შეიცვალოს მეთოდოლოგია. რამდენი მოსწავლეც არის, იმდენი ბუნებრივია უნარი არსებობს, იმდენი მოტივაციის წყარო შეიძლება იყოს გასაღვიძებელი და ასე შემდეგ. და ფაქტობრივად, რითაც შეაჯამე დღევანდელი ვებინარი, ზუსტად ამ კითხვებს და საკითხებს პასუხობს, უფრო რომ დავაზუსტოთ და მივიღებთ საბოლოო ჯამში მოტივირებულ მოსწავლეებსაც, უფრო მეტად ჩართულ მოსწავლეებსაც და ვფიქრობ, რომ მარტო მოსწავლეებს არა, მასწავლებლებიც უფრო მეტი, ასე ვთქვათ, შემართებით იქნებიან მოსწავლეებთან და საკუთარი პროფესიის სხვანაირად აღქმასაც მოახერხებენ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.